एक्सी थे बेरवाली आथस रास सामुच्छता सामी चली खामी सामी साथी छेमो कार्गो ओली को राक ऐतिली खरासे खशीरा द्रोप माखारे शनिम खियारोली चरी लेपित केपित से बीम तेली दखे शनित सूट कमुलोप स्तंभाशी एट्स की आम मोसत चें स्तंभाशी गामुद में भी तालसेन मित्रियाले छेम तुसीज दखे रात गया तो शनित चरीली थर कामी तेंदे बदा शनित चरीली त्वियार तमी खाम दे შენ სიმდენ ყურად ღებას იჩენ რომ იშვიათად ძალზე იშვიათად მითენდება მოსაწყენი დღე მადლობას მოახსენებ ამისთვის ჩემს ძვირფას ოლიკოს იმედი მაქვს მერეც ასეთ ყურად ღებას გამოიჩენ შენი ილიკოს მიმართ გიხარია კახეთში გამგზავრებაზე უარსრო ვამბობ ხო თუ მართლა გიხარია იცი ამ სიხარულს ვის უნდა უმადლოდე შენს ბარბარეს იმან მართლა ჩემაშინა მითხრა რომ ჩემს გამგზავრებაზე ფიქრით თურმე შენ თავს აღარ ეკუთვნი რომ მთელი დღე მოწყენილი ხარ, დაარდობ, მიზეზიანობ, ფრაზობ და ასე შემდეგ. ეს რომ აღარ გაგრძელდეს, მაშინვე გადავწყვიტე. თუნდაც კახეთში ყველაფერი ყირაზე დადგეს, აღარ გამემგზავრო. დავრჩები რომ ჩემი გიჟი და მიზეზიანი ოლიკო დავამშვიდო. შენ ჩემო მეგობარო, რაც აქ სურს მიბრძანე, გეფიცები შენი ილიკო, ყველაფერს შენებურად გააკეთებს. რატომ არ ამიგრძალე გამგზავრება გუშინვე, როცა გამგზავრების ამბავი გითხარი? ეს არაა შენი მხრივ კარგი. ეს ნიშნავს, შენ თითქოს ჩემი ხარ, ამასთანავე თითქოს ბოლომდე არ ახარ ჩემი. არ იყენებ შენს უფლებებს, რომლებიც მოგენიჭა მას შემდეგ, რაც ჩემი თავი შენად ვაღიარე. შენი კი ჩემად. როგორც ამბობ ხოლმე, შენ მარტო ჩემი მომავალი მეუღლე კი არა, ჭეშმარიტი მეგობარიცა ხარ. მაშ რატომ არ უნდა უთხრა მეგობარს რა გწყინს, რა გიხარია? არი ფიქრო ოლიკო თითქოს ჯავრობდე. მე ისე კი არ მიყვარხარ და ისე კი არ გცემ პატივს რომ ნება მივცე ჩემ თავს გაჯავრებისა. მაგრამ ცოტათი არ მესია მომნა. შენ არ გინდოდა ჩემი გამგზავრება და არ კი მითხარი თვითონვე გუშინ. ერთი გებძანებინა და დაუნანებლად დავრჩებოდი. შეიძლება მხოლოდ ერთხელ ზედმეტად მეკოცნა ამისთვის. მუხრანიანცა იყავი? ნახე თუ არა ჩემი და დღეს უთხარი კახეთში აღარ მივდივარ მეთქი, რატომაო მკითხა? ოლიკომ ამიგრძალა მეთქი ვუპასუხე. განსაკუთრებული სიამით გაიღიმა. ო, როგორ მინდა მოგეხვიო, მაგრამ რანაირად შენ ახლა ალბათ გძინავს და ვერც კი მიმხვდარ ხარ, რომ შენ ილიკო ღამის 3 საათზე შენ გესაუბრებ. იძინე ჩემო ანგელოსო, ძილი სიჯანს აღიაო. ჭამისმა და კიდევ არა გაქვს, ნუ წუხარ ჩემო კარგო. მეც არა მაქვს ჭამის მადა. ეს ერთადერთი ჭეშმარიტი შედეგია სიყვარულისა და არა კარჩაკეტილი ცხოვრებისა, როგორც შენი ექიმი გვარწმუნებს. დიახ, ჩემო მეგობარო, მე და შენ დაავადებული ვართ ერთი სენით, სიყვარულით. აბა, იმ ექიმს სად შეუძლია მიხვდეს თუ რა სენია ეს სენი, რომელსაც ზოგჯერ ბედნიერებას უწოდებენ. დეიმან ისე იფიქროს, როგორც მოისურვებს. ჩვენ კი მადის დაკარგვა სიყვარულის პოვნას მივაწერო. ისინი როგორცა ჩანს ერთ არსებაში ვერ არიგდებიან. შენ როგორ აფიქრობ, ჩემო ჭკვიანო ქალო, რომელი ჯობია, მადა თუ სიყვარული? ხედავ ჩემო მეგობარო, ერთი აუცილებლობა მეორეს როგორ გამორიცხავს, რომელი ვამჯობინოთ? მე წინასწარ გძნობ შენს ღიმილსა და შენს პასუხს ამოცნაურ კითხვაზე. შენ გინდა მითხრა, სიყვარული ჯობიაო? იყავნება შენი, ჩემო ანგელოზო, შენი უკუნითი უკუნისა.